Sau am și dobi să am și zedres Nino Jijilășul, iar nu bidgen, sa patriarhos sacme romelit, rat drogadi smitu pro tulor ga sa gebihteba sacme și polo dură ce modi sa halidine bebit, nu bebi interese bi. Tavarișe kit cu agei cu toara procuratoris versii smihedu decanus Gheorghi Mamala disbarci amuceni inițiani de patriarhist tu izgan cu pneliu pasupua. Decanus Gheorghi Mamala disdagit cu adres procuratura în kertmet sa atzeda ițto și sunt nebisa sa advocatia ați hadep strom dacă au vuma ramdeni megvari da sa hela. Procuratura kit cu aze musalodnelia toara patriarhis copili dați sub proces sosul hanașul este dacă au bați hadep strom ziebis proces și gamuriți cu liară peria. Misi mieri, mice mulți și nebit, brali și ne ar sobrim care tliana tu neșe italos, aer tot misi brale uloba, ta vidam volum de kit, cu niște șuie, sunt la dat ghezda ce mi poziții, sa aer tot un angan tau sub des misi brale. Mama Gheorghi, mama la des mieri, ihor, am odin mi sahel la guaris, gajgere, pa ubralot me, vervit cu ei, gajgere datora, sa zogal de misa tunag, me ghet cu tot ce ne pași, la modin mi sahel la guariza, ihor sau. Și orina, tetua și tanda, gau și revit, kit, cu ei, hotas. Chodor, raformiti cotasvuli vergeți, tu mai îți trebuie îi cotasva. Sosul a xanașului, am gândit să vizpar grupșgert, trebuie da îi tătra. Ce s-a întâmplat ieri? Cine te găsește, mi-ți dă cu ce s-a întâmplat? Tu care tu ești să interesezi. Congratulări care mă desăcit pe gamoi că teva auzi de blat, vădam să câștigi, pentru că s-a pămis reacția pas muvăcte. Te șevi să. Logadatul a paracop da, argumul este copatul a xanașului, gândit să vizproceși. Verga Murica, vera vista ca vas. Procuratura Mazda Sapatriarco Mazda Suarco Telecompania imediat mi-a dat celebul informație Mișe Sahebtit cu Sapatriarco și Ioc Hreca, da, Murebulia Iarali. Sapatriarco Sprida na sebe mohta uarco pe informații sa romlis Mihedvitas Titcos Daigarga Patriarchi Specie Dida Paximile. Are nevici Hreca, am scausi. Samartlebuie mokme de Sakatolo Sapatriarco și Arceata Rebula. Am condus la Gasa Ubreva, misi utminde sobis, dați suprustan, bato zura puciucurtan, asta e dați suprustan, dați suprustan, da, arcet la Madganma este Olena Arda Dastura, pece de Tauis Adgulzia, Sapatriarcoși, Hreca Arcea Taribula, Esaris, Erterti, Imravalis, Suetagani, Romelit, Cerd de Bandu, Epsilon. Dacă de verti să aici trebuie procuratorii din Ismoda să aibă dure bici să aibă dăm celis mi se martit n-a hot poziție bie am să aici tânda găvșire bici. Am tucarat miu xedavat. Ce ans mi-aș fi tăuze buli. Tânăm şomlu bici. Este magali xaris xisa. Balut grebşi. Xteba. Este gând xade bie bici căke teba. Romelit. Brodut celis azrit critica spre rudreps. Răce xeba. Cahma ure bus sacmes. Da im sacmesi concretuli. Să procesul dar guebici. Tu concretul liberal de bulis, dați sui suplebismul, subastan sau bars, me velo de bodit cu engan. Informații zgamut hovas, romlit ce armoc sulia, cu echiat ca de prost, au loc tam sakit, ta eset can scade web sakit, dați princip și azia neps sa zuga doiba și am procesul mimart, acnis sakit. Sora tu dana șerlovis prezumții zdarbe va aris problema. Se vede cum s-a procesat uplebe bizganul Martau Vada Zokada, dar am procesat procesul uplebe bizdarbe va, ne bismi ori prav de bulișem trevași. Se vede cum stana s-a uplebia nobista, și dirobitovi s-a recibit zdarbe va aris serizul problema, romelitski de upro, pentru că promet problema sa knis, procuratorii s-mi martin dobis, cazda sunt dacă au și debita, pentru că parva tama zece job s-a prometat visa obrot vidrei srom, sa au dam celis ganțate maraime, sahit imokmete sa narast orat mohtam. Chenim credan rai mesactan da cauși de bitcans care deșca câteva mii am să cădurs naudulat urmii urep. Iar cât pe picro pachet chenum promete găcus dar atacăm unda vâhlo este epși albati mii măcus. Zalian beur să cădurs an să cădurs da cauși de bit. Zalian beur cât cauză gaiet sema pasu chiromelit. Aram xulut să cădurs anțeles sofici aramet să zucă doibași arse bobs. Როგორც უკვე გითხარით, დილის 11 საათიდან მიმდინარეობს დაგავებულ დეკანოზის დაკითხვა. Ჩვენ ამ დაკითხვის დასრულების შემთხვევაში, თუ კი ეს დაემთხვევა ჩვენი გადაცემის მსვლელობას, მის ადვოკატს აუცილებლად ჩავხდავთ პირდაპირ ეთერში და ვეცდებით გავიგოთ მართლაც და რა მიმართულებით შეიძლება შეიცვალოს ბრალი, როგორც ფიქრობენ ადვოკატები და ვეცდებით ბუნებრივია მის გარკვევასაც არც რამდენად გამოგვივა, რომელი გვარები დასახელდა და რა კონტექსტში აი ამ ჩვენების მიცემა მის პროცესში. Მანამდე ჩვენ დეკანოზი თეოდორე გიგნაძე ყავს ჯვართამაღლების ეკლესიის წინამძღვარი სტუდიაში. Დიდი მადლობა და უთხრა მას გადაცემაში მოგზანებისთვის. Მადლობა უფოს ყველაფრისთვის. Ნუ ამ თეოდორე, პირველ რიგში მინდა მაინც ვიკითხო, რა გაიგეთ თქვენ პირადად ამ ამბიდან?
ისეთ გააჩნია როგორ რა ეკლესიას როგორ შეხედავ და იქიდან გამომდინარე შეიძლება მე ვისაუბრო თუ ეკლესიას შეხედავ როგორც რაღაც ადამიანურ ორგანიზაციას უბრალოდ ხო კაცმრად ხო ვერაფერიც ვერ გავიგე ფაქტია რომ ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაციებია მე როგორც შიგნით საპატრიარქოს არათანამშრომელი ამ შემთხვევაში უბრალოდ თქვა მორწმუნე ადამიანი საქართველოს მოქალაქე რო უყურებ ამ ყველაფერს გარედან და ინფორმაციას ვკრებ მასმედიიდან კაცმრად ხო შეიძლება ვერაფერიც ვერ გავიგოთ იმიტომ რომ ყველა ადამიანს თავისი სიმართლე აქვს თავისი ხედვა აქვს ყველა თავის გამოცდილების მიხედვით საუბრობს და ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაციები იმდენად რომ ნუ შეუძლებელია საბოლოო ჯამში რაიმე დასკვნა გააკეთო. მაგრამ თუ ეკლესიას შეხედავთ, დავინახავთ ისე როგორიც ის არის სინამდვილეში და ეკლესიას არის ქრისტეს მყოფობა დედამიწაზე, ეკლესია ქრისტეს მისტიური სხეულია და ეკლესია ყოველთვის ამასოფლის სულის მიერ ყოველთვის იდევნება და ყოველთვის მიუღებელია, მაშინ ბუნებრივია რომ უკვე ჩვენ შეიძლება დავინახოთ ბრძოლა არა უბრალოდ თანამდებობისათვის ეკლესიაში, არა თქვათ გარძალების მოქმედება როგორც ასეთი, თქვათ შიგადინებები და პირისპირებული ძალები, რომელიც ზედაპირზე დევს ეს ყველაფერი, არამედ უფრო სიღრმისეული პრობლემა დავინახოთ ბრძოლა თავად ქრისტეს წინააღმდეგ, რომელიც აი ამ ფორმით გამოვლინდა. თან თუ იმასაც როგორ დაემთხვა ხო დიდ მარხვის პერიოდი კიდე ესეთი პერიოდია რომ ჩვენ ქრისტიანებს ერთგვარ იმუნიტეტი გვაქვს თქვათ დიდ მარხვაში ვიცით თქვათ რაღაც ეს მისტიკა მე მესმის და ამ შემთხვევაში რამდენად საინტერესოა თქვათ ასეთი თქვათ რატომაც არა ხო ნუ მისტიკა ნუ მაგრამ ეს ფაქტია ყველა ქრისტიანმა ეს იცის დიდ მარხვაში რაღაც გარკვეული ბრძოლები იზრდება ეკლესიის წინააღმდეგ და თითოეული ადამიანის წინააღმდეგ და როგორც ყველა ბრძოლა გადაგვიტანი ამას გადავიტანთ და ეს ყველაფერი ჩაივლის. რა თქმა უნდა, პოროტი მოქმედებს ადამიანების მანიპულირების საშუალებით და ადამიანებით მანიპულირებს და ამით ცდილობს თავისი თქვათ გეგმის განხორციელებას. გეგმა კიდე რა არის? ქრისტეს ეკლესიის დაკნინება, შეურაცხყოფა, სახელის გატეხა, გატეხვა და შესაბამისად ხალხში რელიგიური ნიჰილიზმის გაჩენა, რომელიც აუცილებლად აისახება ჩვენ სახელმწიფოებრიობაზე, იმიტომ რომ შეიძლება ეს ბევრს არ მოსწონს, მაგრამ ქართული სინამდვილე არის ესეთი, ქართული რეალობა ესეთია. ჩვენ თუ ისტორიას გადავხედავთ, რომ ერი და ბერის ერთობა განაპირობებდა ჩვენ სიძლიერეს და განხეთქილება ერისა და ბერისა ჩვენს, ესე იგი, წარმოშობდა ჩვენს პრობლემებს. ეხლა უბრალოდ ამის დროც არ არის. აი მომთადრო უკაც რა თქმა ჩაგეჭრებით, მაინც ერისა და ბერის განხეთქილება თაღიქვამთ თქვენ აი ამ პროცესს. არა. ამი არ აღვიქვა ერისა და ბერის განხეთქილებათ, ფიქრობ რომ ეს არის სურვილი, თქვათ, ვინც დაგეგმა, მოდი ასე ვთქვათ, სურვილი იმ ადამიანებისა, რომ მოხდეს ერისა და ბერის განხეთქილება, ანუ ერში გაჩნდეს ნიჰილიზმი რელიგიური, თქვათ, თუ აქამდე ყველაზე რეიტინგული ორგანიზაცია, მე არ მოყვასა სიტყვა ეკლესიისადმი, მაგრამ თქვათ ამ შემთხვევაში გამოვიყენოთ ეს ტერმინი და ყველაზე ნდობით აღჭურვილი პირი, თქვათ, პატრიარქი, აი ეს ჩამოშლილი იყო, როგორმე ჩამოშლილი იყო, მაგრამ ეს მე მინდა თქვა რომ შეუძლებელია. იმიტომ რომ შეუძლებელი როგორ არის, ხა ჩვენ ეკლესიის ჩვენ ერის ისტორიაში გვახსოვს ესეთი პერიოდები, როცა ეს ხდებოდა, მაგრამ თუ ეს მოხდება. შეუძლებელი ხდება ის, რომ სახელმწიფო იყოს, სახელმწიფო აღშენებლობა განვითარდეს ისე, როგორც უნდა განვითარდეს და ჩვენი სახელმწიფო ძლიერი იყოს. იმიტომ რომ საქართველოს შემთხვევაში აქტუალურად მოყვას ხოლმე მაგალითი, როგორც ამერიკისათვის არის მისი კონსტიტუცია ხერხემალი. ამერიკის სიძლიერის ხერხემალი ხო არის კონსტიტუცია, ის კონსტიტუცია რომელიც ამერიკის შემქმნელ მამებმა თავის ზოგზე დაწერეს და გარკვეული იმას ზნეობრივი რელიგიური საფუძველი აქვს და ასე შემდეგ ხო აი ზუსტად შედარება მოიყვანე ასეთივე ხერხემალია ჩვენთვის მართლმადიდებლობა და ეკლესიისადმი განსაკუთრებული დამოკიდებულება ქართველი ხალხისა. თუ ეს ხერხემალი მოიშლება, მოიღობა, მაშინ სახელმწიფოებრიობა ჩამოიშლება. აი მომთადრო თქვენ ბრძანებთ, რომ საპატრიარქოს მიმართ, როგორც ინსტიტუციის მიმართ შესაძლოა და სავარაუდოდ შესაძლოა ნდობა დაბლა წავიდეს, რაღაცნაირად დაღმავალი ხაზი კონდეს ამას, თუმცა შესაძლოა ასევე ეს არ შეეხოს თავად პატრიარქს, იმიტომ რომ ის ამ პროცესში, თვითონ პროცესში არ დაზარალებულა იმ თვალსაზრისით, რომ ის სახელს ჭრდილი არ მიდგომია, ჭრდილი ადგება რაღაცნაირად გარემოცვას ამ მომენტში.
momentamde. Mă interesează, ai patriarhii romosați ahla, în sotit, tu s-ai scolat, albat, tu l-ind gomareova. Ramdinat, tu când picroptrom ședzleps, ai tana medrove nazatovi, tu ai procesis management, da la gebas, da, au stvar amas iseti resursi garșemo, romelis mas da ehmareba în procesi. Ratom fkit hulopam, asim, tu romis, dar ce nilia, tau si dat susu proces garășe, de ce dumete mistus salena hlubeli albat adamian izgarășe, izdarcen liam divin izgarășe, kit hobiam divin referentis mi martda, ce s-a zlok, ide ramdin mi adamiani, da, acum, hoam, este ce înguesmi. Mas ramdine tăcuș rogur picrob cu un amici resurs. Tu magali tăt vitruit bolom de aruit ramdine tăt esia roi cele bai cu smarto mi tu mete sos apatricoșu am ravi adamiani magali roms daușa te serom cu os me maxan de bătmi dat cele lidan sit cu bii te da man cem da mama man cem man dam tova me holu paloșen ar dam tova me ho anu eclesia arari adamianuri organizația romelit cele bai cu at adamianuri resurs resursi ce vitrove bitan tundat, canat gure, bistustelo bit canat gurdes. Tu, taușop, tim situația srom, tkoat, erdguli adamiane bi, erdguli adamiane bi, tkoat, ra contingenti minimum am de ikneba, ta conili mașin upali mukmedeps. Colti se seco de ehlat se ikneba, mi tovi mi sași șroeba. Sogiert, tkoat, morc moneps, eclesis erdgul adamiane, se șiniat, rom, eclesia șira, se ti problem, ca musorebali problem ar șei cu nas. Sai tot ar ceamui șalo se instituti. Eclesis întrebs, tkoat, celeba, uhariatru, ai sa ca mi uahcim ciun mizas. Magram, pirul nic mi da, me dava imedodom, me orenic ca oac bilo. Es ar muhteba, mi toro, eclesia, kida mi meureb. Ღმერთი რომ ადამიანად მოვიდა, ჩვენ მას მოწმუნენ იესო ქრისტეს უწოდებთ. ღმერთი რომ ადამიანად მოვიდა, ანუ ადამიანური ბუნება რომ მიიღო, ეკლესია სწორედ განკაცებული, ანუ ადამიანად მოსული ღმერთის ადამიანური ბუნების გაგრძელება. ოღონდ ეს ადამიანური ბუნება ღმერთთან ერთობაში, ამიტომ არსობრივად, პრინციპულად ეკლესიის დამარცხება არის, განადგურება არის შეუძლებელი. ამას უფალი წმინდა წერილში გვეუბნება, შეუძლებელი ქრისტეს რაღა არ უქნეს, რაღა არ უქნეს. Ბოლოს ახლობლემა ერთმა გაყიდა საერთოდ ხო მეორე ერთგულმა ადამიანმა უარყო პეტრეს გულისხმო ყველა მოციქულმა მიატოვა ბოლოს მოკლეს საბოლოო ჯამში ესე იგი ვერაფერი ვერ უქნეს იმიტომ რომ ქრისტე აღდგა და ამაღლდაზეცა ანუ მე მის თქმა მინდა რომ ეკლესია როგორც ქრისტეს ადამიანური გახთობილი ადამიანური ბუნების მისტიური გაგრძელება და სხეული დაუმარცხებელია ამიტომ ეს procesebi, romelic ehlamodis, ხვთვის დაშვებით არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არც ერთი ხერითმა არ ვარდება ადამიანის თავიდან ხვთვის განგების გარეშე. Არის ალ კიდე იმისათვის, რომ მრავალი ადამიანის გული ზრახვა განცხადდეს, ვის გაუხარდა, ვის ეწყინა, ვინ როგორ დაინახა, ვინ როგორ ირწმენა გამოავლინა, ვინ წმენა დაკარგა. Ისევ ჩვენს გულში ხდება, ანუ ჩვენი გული შიშლდება ხვთვის წინაშე, ჩვენი დამოკიდებულება ვლინდება უფლისადმი, ეკლესიისადმი. Da, și să bem însă, talian beuri răgazat cu at, uproșii șuveli găhta, și le băsesc cu asta. Rom, tchiai nu băsesc, le sesc, atunci vând arăperi are mukreb. E saris, ce mi grămarț amena, că mă vin avaru, ce mi grămarț amena, cu at vigasă davarț amena, magram. E saris, Cristianul irț amena. Rom, lăsați mravali miliardobit adamiani ziare, psam paruși. E saris, Cristianul irț amena. Ai, trebuie să rodesați ce ni auditoria, morțmune, ni tu urțmune, ni amet abze, adem nebentuals proces. Radkma unda, ai sakme asoci de bac, concretul adamiani. Ai, old gura, ce un hedat, mgdom taureps, van sa cutrebi, tu at eirt concretul mgdom taureps, romelic, da, adgam chile bizgzas, tu at picrops rom es uprosoria, tu at ciondidis metropolitim, vas cu dolubași. Aris ramden nume episcoposi romelic, aș ca arat figuri repsak meși magram, uprogamu pasuhe bit ramden germeșe moi paragladar, șed disigrme epși. Rugor picrop, tak mgdom taurebis roli. Rugori unda iqos protsesshi. Ramdenat sasargebloa saubari gaxsnili, an ramdenat sasargebloa chaketiloba. Me rogorc medis tsaromadgeneli am kitqvas chemgan arsob zogadatso, imito ro chven ratkonda gaxsniloba gurchevnia da chveni auditoristvis rat sheileba meti pasuxis mitana, magram titon eklesiis tsiaghistvis kve rogor fikrobt uketesat uketesobisken khileba jobs akhla tu dumareba. Se me gamicerde banino, tocmai concretul model taurebi sa cine chelie gavishiro. Mi toro me tocmai tigi ve jocondis metropolitan me xuar misa obria, me xuar vici misi motivat. Stalia mișoluba, ca tot motivatia. Care gnulat magali tat. Xo bigat sa mesele bagi cuas, vascat sursac ciela dam chile bat.
და თქვათ მოიწონოს თქვათ ზოგმა პირიქით ეკლესიის შიდა საქმეების გარეთ გამოტანას და შიდა სამზარეულოს უცხო ადამიანებისათვის ჩვენების ცდელობად. Აი სწორედ ამ სახელების დარქმევას ვცდილობთ, მინდა რომ გთხოვოთ, აი შეგიძლიათ რომ სახელები დავარქვათ ამ პროცესს, ეს ფრილება, ეს პირიქით ამის გამოტანა, სწორედ ეს კითხვები არსებობს. ეს კანონიკური დარღვევა აშკარად არის. Იმიტომ რომ ფაქტობრივად ჭყონდის მიტროპოლიტი არის, თქვათ, სხვა ეპარქიის ღვთელთავარი და ის ესე აშკარად, თქვათ, ცხეთათბილისის ღვთელთავრის შიდა სამზარეულოში არ უნდა ერეოდეს, იმიტომ რომ მდივარ რეფერენტი, თქვათ, ქალბატონი შორენა, სწორედ ამ ეპარქიის, თქვათ, ის არის, ხო, აქ ემსახურება, თქვათ, თავის ეპისკოპოს, ანუ ამ შემთხვევაში კათოლიკოს პატრიარქს. კანონიკური დარღვევა აშკარად არის, მაგრამ შეიძლება, თქვათ, მეუფე ფიქრობს, რომ ის ეკლესიის გადარჩენისათვის ფიქრობს და ამიტომ აკეთებს ამას. მოტივირებული შეიძლება შინაგანაც ხანერად იყოს. Ეს არის ესე, მაგრამ მე რა თქმა უნდა, მე ადრეც სხვა გადაცემებშიც ვთქვი, რომ თქვათ, როდესაც მიზანმი მართულად ითქმება, რომ თქვათ, შორენა, თუ რამე ბოროტება ხდება ეკლესიაში, ყველაფრის მიზეზი მდივარ რეფერენტია, მაშინ მე ვთქვი ესეთი რამ, რომელსაც გავიმეორებ, შეიძლება მე უფე გამინაცხენდეს, რომ თუ ერთი ქალბატონი მართავს ეკლესიას და ცუდად, მაშინ გამოდის, რომ 47 ეპისკოპოსი არაფერს არ აკეთებს და მაშინ ეს ვისი ბრალია. მithumatebs ესა საკვანძო თანამდებობები მხოლოდ ეპისკოპოსებს უკავიათ და არა მდივარ რეფერენტს, რომელსაც პრინციპში საკვანძო თანამდებობა არ აქვს, როგორც ასეთი. ხო, ანუ რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნები არსებობს და პასუხისგებლობას, ნუ ვერ ავიცილებ მე პასუხისგებლობას, არ შემილია. ახლა აქ ჩვენი საუბარი თუ წავა ცუდი მიმართულებით, ისე როგორც თქვა, ცუდად ჩავთვლის, ჩავთვლი მე მაგალითად, ხო? მე არ შემილია რომ დავაბრალო ეს ქალბატონ ნინოს, იმიტომ რომ მე აგაბრისთვის ვიყავი, ხო? ეს მომენტი არის. მადლობა, რომ ასე ფიქრობთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხდება, რომ მიდის ბრალია რაღაც კონკრეტული თემები, არა და ჩვენ გვევალება, რომ ეს კითხვები დავწერო. მე თუ რაღაცას პასუხის გაცემა არ მინდა, მას ცოცხალი თავით არ გეტყვით და ვერ გეტყვით და ან ისე არ წარმართავ საუბარს, როგორც თქვა და თან ვცდილობ ვიყო გულწრფელი. რაც შეეხება იქ თქვენ ძალიან საინტერესო რამე გააჟღერეთ, გახსნილობის თემა, ხო? მე ვხედავ რა თქმა უნდა პრობლემებს ეკლესიაში. მე ეს ამასაც ვფიქრობ, რომ ეკლესიაში ამ შემთხვევაში მე გულისხმობ მის მართველობაში, რომელმაც შეიძლება წარმოშვა ეს პრობლემები საბოლოო ჯამში. სწორედ ეს გახსნილობის პრობლემაა და გახსნილობის პრობლემას ძალიან უკავშირდება მისიონერობის თემა, ანუ მოციქულებრივი მოღვაწეობა. თუმცა ეს პირდაპირ ბრალდება, ცოტა რთულია პირდაპირ დავადანაშაულო ვინმე ამაში, იმიტომ რომ ჩვენ მრავალი წელი ჩვენი ეკლესია არ მისიონერობდა, იმიტომ რომ მას ამის უფლება არ ჰქონდა ათეისტურ პერიოდში. მერე მოხდა ეკლესიის რაოდენობრივი ზრდა, მაგრამ მისიონერობა ერთ-ერთი უმთავრესი საქმიანობა არის ქრისტეს ეკლესიისა, მაგრამ ამავე დროს ურთულესი. და მას გარკვეულად ტრადიცია სჭირდება, რომელიც ჩვენთან დაკარგული იყო. არა მარტო იმ 70 წლის განმავლობაში, არამედ ცოტა იმის იქითაც, იმიტომ რომ ჩვენ დამოუკიდებელი არ ვიყავით. ამიტომ ეს პრობლემა რეალურად არსებობს. და მისიონერული საქმიანობა, ანუ მოციქულებრივი საქმიანობა პირდაპირ კავშირში ეკლესიის გახსნილობასთან. რაც შეეხება ეკლესიის ღიაობას და გახსნილობას, ამ შემთხვევაში ეს არის ეკლესიის ბუნება, იმიტომ რომ ეკლესია რადგან ქრისტეს სხეული, რადგან ქრისტეს ჩვენთან ყოფობა ეკლესია და რადგან ქრისტე არის, შეიძლება ითქვას აბსოლუტური გახსნილობა, იმიტომ რომ ღმერთი ხო სამყაროს მიღმერია, ღმერთი ხო არავის არ უხილავს. ანუ სამყარო, რაც ჩვენ ვიცით, ეს უზარმაზარი მეგაკოსმოსი, მისი შემოქმედი ღმერთია, რომელიც დროის, სივრცის, ყოველგვარი მატერიის მიღმა, მისი შეგრძნება, მისი განცდა ჩვენი თქვათ სენსორიკისათვის აბსოლუტურად შეუძლებელია. ანუ აბსოლუტური საიდუმლოა ღმერთი და ღმერთი როგორც აბსოლუტური საიდუმლო განცხადა, მოვიდა ადამიანად. ანუ თუ აბსოლუტური საიდუმლო იმდენად ცხადი გახდა, რომ მას შეიძლება ხელით შევეხოთ, მისი ადამიანური სიტყვა მოვისმინოთ და ჩვენ მასთან დიალოგში შევიდეთ, როგორ შეიძლება ამის მერე რაიმე იყოს დაფარული ეკლესიაში. ეკლესიაში ყველაფერი ღია უნდა იყოს და ეს ღიაობა პრობლემა არის დღეს. ჩაკეტილობას თავისი მიზეზები აქვს, მიზეზები აქვს, მამაო. ტრადიცია, ცუდი ტრადიცია, რომელიც მოგდევდა საბჭოეთიდან, იმიტომ რომ მაგალითად საბჭოეთის პერიოდში ეკლესია მას უნდა თუ არ უნდა მეტად ჩაკეტილი შეიძლება ყოფილიყო და თვინვე შიგი ხედებოდა, მხოლოდ მტრული თვალით იხურებოდა. ასე პირველი სამი საუკუნე რომის იმპერიაში ეკლესია ასევე იყო ჩაკეტილი, კატაკომბური იყო ეკლესია. ეგვარი ჯავშანია, რომელიც დღეს საჭირო აღარ არის, ხო, მასე გამოდის. აი მაგალითად მე პირიქით მე არა ვარ არც ერთი ხელისუფლების მეხოტბე, მაგრამ დღევანდელი ხელისუფლების პერიოდში არანერი საჭიროება იმისა, რომ ეკლესიას ქონდეს რაიმე ჯავშანი არ არსებობს. არ საჭიროებს, იმიტომ რომ დღეს ჩვენ
მე როგორც ხედავ, ხა მე ხო შიგნით ვარ, მე ხო მღვდელი ვარ, მე ხო მოქმედებ, მე ხო ვცდილობ თქვა უფლის საქმე ვაკეთო როგორც მღვდელმა, ხო? მე ვერანაირ პრობლემას ვარ ხედავ ხელისუფლებიდან, რომ თქვა რაღაცა ხელის შეშლა იყოს, ოღონდ შენ ქრისტეს საქმე აკეთე, არავინ ხელს არ გიშლის, ამიტომ არანაირი ეს ჯავშანი როგორც თქვენ თქვით, საჭიროება არ არის. დიაობას ძალიან მეური კითხვა არსებობს და ფიქრობ თუ არა თქვენ რომ უნდა იცოდნენ საქართველოს მოქალაქეებმა რა შეიხარჯება ბიუჯეტიდან ეკლესიისთვის კომპენსაციად გაღებული მილიონები. Მე ჯერეთი როცა ამბო საუბარია მილიონებზე, მე მაინც მინდა ვთქვა რომ ეს არ არის ის თანხა, რომელიც 25 მილიონი უზარმაზარი თანხაა თითოეული ადამიანისათვის. Მაგრამ დიდი ორგანიზაციისათვის, მაგალითად თუ არ ვხსნები ტექნიკური უნივერსიტეტის თქვა წლიური დაფინანსება გაცილებით მეტია, ვიდრე მთელი ეკლესიისა საქართველოს მასშტაბით. Როგორც მე ვიცი, ეს 25 მილიონი სასწავლო პროგრამებზე, სასწავლო დაწესებულებებზე მოდის ეს ხარჯი. ხო, სავარაუდოდ ამაში ხარჯება, სავარაუდოდ. Მე არ ვიცი, მაგრამ ამბობენ, რომ არსებობს სპეციალური საიტები, სადაც ეს ყველაფერი ინფორმაცია გამჭვირვალეა. ეს ამას ეს ამბობენ, ამის გადამოწმება ავლად ისევ ჟურნალისტებს შეუძლიათ. სხვა საკითხია შეიძლება თქვა, როგორია თქვა ხარისხი თქვა იმ სასწავლებლებისა, რომელსაც ეს თანხა ხმარდება. ეს შეიძლება ცალკე თემა იყოს, მაგრამ მე გეტყვით ჩემ მაგალითზე. მე ვარ თბილისის ერთ-ერთი ტაძრის წინამძღვარი. Მე როგორც მღვდელი და როგორც წინამძღვარი ტაძრისა, ხო, არასოდეს არც თეთრს არ ვიღებ 25 მილიონი და ესია ყველა მღვდელი. Ანუ ეს სამღვდელობის პირად ცხოვრებას არ ხმარდება. სამღვდელობას ეს 100%-იანი. ეპარქიებს ხმარდება, კონკრეტულ ეპარქიებში მიდის, ანუ ეპისკოპოსების ნაწილდება. Და ეპისკოპოსები, თა როგორც მე ვიცი, ეს ეპისკოპოსის თქვა პირად ანგარიში არსადარი რიცხება, უშუალოდ სასწავლებლები რომ აქვთ, სკოლები თქვა და აკადემიები, სემინარიები, საბავშვო ბაღები, პირდაპირ მათ ანგარიში შეჯდება და როგორც მე მაგალითად მინახია თქვა ზოგიერთი სასწავლებლის თქვათ ეს ბუღალტური აღრიცხვა, სადაც ყველაფერი გაწერილია, თვით აი თქვათ ჭიქარო ჭირდებათ და საწერ კალამი, ანუ ბოლომდეა გაწერილი ეს თანხები, რომელიც ამიტომ, თუმცა მე ესე მგონია რომ მონიტორინგი რომ ჩატარდეს, არანაირი პრობლემა ამაში არ არის. აუდიტი რომ შევიდეს, ყველაფერი რომ დათვალოს, მოქალაქეებს უთხრას რა შეიძლება ხარჯება. არანაირი პრობლემა არ არის, არანაირი. ეს იქნება ძალიან სამართლიანი პროცესი. დიახ, სამართლიანი. და თუ დაუშვებთ, რომ სადღაც არის რაღაც გადაცდომა, ხო? ვინც დამნაშავია ბოდიშის მოიხადოს, თუ საჭიროა პასუხიც აგოს. პრინციპში რა არის, ახლა არ შეიძლება რომ თქვა ადამიანურად ვიღაცას შეეშალოს, ან თუნდაც მიზანმიმართულად არასწორი საქციელი ჩაედინა, კიდე ახ ამით ეკლესია არ დაზარალდება. ეკლესია ღიაობით არ დაზარალდება, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ღიაობა არის ბუნებრივი მდგომარეობა ეკლესიისა. დღეს ჩვენ ამის პირობები გვაქვს დღევანდელი ხელისუფლების პერიოდში. ეს პირიქით უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რამდენადაც ჩვენ ღიავიქნებით, იმდენად აი ეს ჩახლართული ინფორმაციები, რაც მოდის გულის მომაკვდინებელი გამხეთქავი ინფორმაცია, ესეთი რაღაცა საერთოდ აღარ არსებობს. ანუ ეს პრაქტიკულად ლოგიკური შედეგია აი ამ წლების ჩაკეტილების. ხო, შეიძლება ასე ითქვას. შეიძლება ასე ითქვას. იმიტომ რომ და აქედან გამომდინარე, ჩვენთვის შეიძლება ძალიან სასიკეთო პროცესები განვითარდეს ამ კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ დავინახავთ, რომ როგორი განსასწრებელიც არ უნდა მოვიდეს და ეს აგატა კრისტის რომანში აღმოჩნდით, ლამის რაღაც ისე თუ ზოგი ბერნარდ შოუს ადარებს და რა ვიცი, ისეთი ამაზე მძიმე რა შეიძლება იყოს, როცა ესე იგი სასულიერო პირები ეკლესიის წარმომადგენლები გამოდიან და ერთმანეთს ესეთ ბრალდო ეს არის ძალიან ესე ცუდი რამ არის, მაგრამ აღმოვაჩენთ რომ აი ესეთი ცუდი რაღაცა რაც მოხდა, შეიძლება ზოგი თვალში თვით ავტორიტეტებიც კი ჩამოიშალა ეკლესიაში, აი ავტორიტეტები ხო, აი ეპისკოპოსები ჩამოიშალა, მაგრამ აღმოჩნდება რომ ეკლესიას ამით არაფერი ზიანი არ მიადგა, იმიტომ რომ ეკლესია ქრისტესია. ეკლესია არსებობს იმიტომ რომ მე ქრისტესაკენ სავალი გზა დამანახოს და თუნდაც ავტორიტეტები, ყველა ავტორიტეტი რო ჩამოიშალოს. ეს მაინც არნიშნავს რომ ეკლესია დაზარალდება, იმიტომ რომ და ეკლესიაში ავტორიტეტი არც უნდა იყოს. ეკლესიაში მთავარი არის ქრისტე და მე ვარ ავტორიტეტი იმდენად, რამდენადაც ქრისტესაკენ სავალგზას გაჩვენებ სიტყვით და ჩემი ცხოვრების წესით. ამისთვის არის ეკლესია და ასეთი ეკლესია. ეკლესია აი ეს არის ეკლესია და ეს არასოდეს არ ჩამოიშლება. მამა თედორე, თქვენ თქვით რომ ამ ხელისუფლების პირობებში ეკლესიას არ აქვს წინააღმდეგობები ისეთი ტიპის, რომ მას ემუქრებოდეს რაიმე, თქვა. მე ესე ვხედავ, მე ვერ ხედავ ესე წინააღმდეგობები. პირიქით, კეთილგანწყობასაც კი ამჩნევთ, ხომ, თქვენ აი ამ პროცესში, თქვა პრემიერის მხრიდან და ასე შემდეგ ყოფილი პრემიერის მხრიდან. მე მაინტერესებს აი თქვენი აზრი შემდეგ თემაზე. რამდენად სწორად მიგაჩნიათ, რომ თქვა აი ამ გამოძიების პროცესში საპატრიარქოში სულ ხედავთ მისულ საერო პირებს და მისულ
სულს ამბებით და არსებობს ცნობები და პრაქტიკულად ეპისკოპოსები ამ ასპირაციას ევროპაში ადასტურებენ, რომ აი ეს აუდიო მასალა, რაც გამოძიებაში დევს და რაც წესით დახურულია, ეპისკოპოსებს აქვთ მოსმენილი. აი რამდენად სწორად მიგაჩნიათ აი ამ პროცესში ასეთი გამჭვირვალობა კონკრეტული პირების? ხო, ეგ ცოტა მე ხა იურისტი არა ვარ, მაგრამ მეც ესე მეჩვენება, რომ რაღაც აქ რაღაც იურიდიული რაღაც დარღვევასავით არის, ხო, შეიძლება ითქვას. Მე არ ვიცი, შეიძლება არც არის. საქმე რა შეა, იცით? Თქვა ერთ-ერთმა ორგანიზაციამ მახსოვს განაცხადა, რომ თუ ეპისკოპოსებმა ნახეს ეს ინფორმაციაო, ჩვენ რატო არ ვნახოთ. საქმე იმაშია, რომ ეკლესია ერთი ოჯახად თუ განიხილება, თქვათ, ხო? თუ მე ვარ ოჯახი, თქვათ, თუ ოჯახია და ჩემი ოჯახის, თქვათ, ჩემმა შვილმა რაღაც დააშავა, შეიძლება მე მამას მაჩვენო. მე ამაში, თავი თუ იურიდიული დარღვევა შეიძლება არის, მაგრამ რაღაც ზნეობრივი დარღვევა ნამდვილად არ არის, თუ მე მამას მაჩვენოს შვილის დარღვევა. თუმცა იქ თუ არის ეჭვი მამა, რომ იქ შეიძლება რომელიღაც, არ ვიცი, ჩვენ ჰიპოთეტურად ვამბობ, რომ შეიძლება რომელიღაც ეპისკოპოსი ასევე იყო ჩართული ამ პროცესში, იყო, თქვათ, ინფორმატორი, იყო, თქვათ, დაინტერესებული ამ პროცესის ამ მიმართულებით ან იმ მიმართულებით წარმართვით, რამდენად სასარგებლოა ესე წინასწარ მისვლა საპატრიარქოში და იქ აუდიო მოსმენების ჩვენება. არ ვიცი, იმიტომ რომ ვიცით, ძალიან რთულია რა თქვა რაიმე, როდესაც არ ახარ ჩახედული სიღრმეში და მოტივაცია არ იცი. გააჩნია რითი არის მოტივირებული, მე ვერ გეტყვით. თვითონ ის ფაქტი, რომ თვითონ ეს გამოძიების პროცესი უცნაურად დაიწყო და უცნაურად წარიმართა. შეიძლება ასე ითქვას, რომ შეიძლება ეს გამო როცა ჩვენ ეს ინფორმაცია, მე საიდან გავიგე ეს ინფორმაცია? გავიგე რუსთავი ორიდან, ხო? მერე უკვე გამოვიდა ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენელი და მერე პრემიერ-მინისტრი. შეიძლება ესეთი სურათი იკვეთება, რომ არ გაჟღერებული იყო რუსთავი ორზე, შეიძლება თქვათ, ხელისუფლებას ეს ამბავი ჯერჯერობით არც გაეჟღერებინა. მერე იძულებული გახდა, რომ გაეჟღერებინა, იმიტომ რომ ინფორმაცია უკვე გავიდა მას მედიის საშუალებით, ხო? ეხლა ეს კარგია თუ ცუდია, ამაზეც პასუხი არ მაქვს, მე არ ვიცი, მაგრამ ერთი რამე უდავოა, რომ ეკლესია არ არის ჩვეულებრივი რაღაც ორგანიზაცია, სადაც რაღაც დანაშაული მოხდა, რომელიც უნდა გამოიკვლიონ. არამედ ეს არის მაღალი რეიტინგით სარგებლობს, ამიტომ სახელმწიფო ყოველთვის ფრთხილად ეკიდება ამ ყველაზე. არა მარტო მაღალი რეიტინგი, არა რაოდენობრივი თვალსაზრისით, არამედ სიფაქიზის თვალსაზრისით. ძალიან სენსიტიურს ამბობენ, ხო, ამ სიტყვას. ძალიან გზნობიარია რელიგიური თემები საერთოდ ჩვენ საზოგადოებაში, ამიტომ მასზე უხეში შეხება ცოტა რთულია. მით უმეტეს თუ თქვათ სავარაუდო დამნაშავეები შეიძლება თქვათ თვით პატრიარქის ოჯახის წევრებიც აღმოჩნდნენ, თქვათ, ხო, ან ოჯახთან დაახლოებული, ხო? ამიტომ ძალიან რთულ სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდა ხელისუფლება და ჩვენ მათ რაღაც თქვათ რაღაც ქმედებებს თუ არაპროფესიულობას დავინახოთ მათ ქმედებებში, შეიძლება ამითაც აღხსნათ. ახლა მე ადვოკატად კი არ უდგები, მაგრამ ეს თემა, აი ჩვენ ვამბობთ სულ ამდენი წელი, რომ ამხელა უზარმაზარი რეიტინგი აქვს ეკლესიას, ამხელა უზარმაზარი ნდობა აქვს და უცებ იქხდება ეს. ამიტომაც არის, რომ აი ესეთი აჟიოტაჟი აქვს, არ ცხრება ეს ნებები, ზოგს უხარია, ზოგს წყინს, ზოგი შეშფოთებულია, ზოგს რწმენა შეერყა. მე მინდა ყველა დავამშვიდო, რომ ეკლესიას არაფერი არ დაემართება საბოლოო ჯამში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებისათვის რთული აღმოჩნდა აი ამასთან შეხება. ფაქტია ეს და ამიტომ რაღაც გარეგნულად რაღაც შეება მოგუჩვენოს, რომ უცნაური რაღაცები ხდება, მაგრამ მთლიანობაში მე მაინც გონია, რომ ყველა ხელისუფლება თავის პოზიციას ყარად დაიჭერს, თავის საქმეს გააკეთებს, საბოლოო ჯამში ეს ყველასთვის ცნობილი გახდება, რა იყო და როგორ იყო და სიმართლე გაირკვევა, იმიტომ რომ არ ამგონია, რომ გონიერ ხელისუფლებას აწყობდეს სუსტი და ესე იგი დაყოფილი, დაგლეჯილი ეკლესიის სხეული, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ეკლესიის სიძლიერე არის ერთგვარი გარანტი სახელმწიფოებრივი ძლიერებისა. საქართველოსთვის ეს ყოველთვის ესე იყო და ეხლაც ესეა. რა თქმა უნდა, ამას ყველა არ იზიარებს, მე ესეც ვიცი, ზოგი შეიძლება ამას ფანატიზმათაც თვლიდეს, მაგრამ საქართველოსში ყოველთვის ესე იყო, ამას ისტორიული გამოცდილება აჩვენებს და მე ღმერთ წამს, რომ ეს ეხლაც ესე იქნება. მადლობა დეკანოს თეოდორე გიგნაძეს, ჯვართამაღლების ეკლესიის წინამძღვარს, რომელიც პასუხობდა შეკითხვებს. ჩვენ დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ჩვენი სტუმარი იქნება გიორგი ანდრიაძე, საპატრიარქოს უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი. ასევე ჩვენ ველოდებით ადვოკატების გამოსვლას დეკანოს გიორგი მამალაძის დაკითხვიდან, ასევე პროკურატურის წარმომადგენლების. ნახოთ, თუ მოგვისწრებს ეს რამდენიმე წუთში. ჩვენ ახლა შევხვდებით უფრო მეტ ინფორმაციას.